ლევან, მეგობრებთ, ან რალექსით ლაპარაკობ. ჩემი ბუნებრივი მდგომარეობა არის ეს. ხო არ აფრთხობს ადამიანს. აფრთხობს? არა. რატომ იყურებთ ესე, ცოტა მეშინია. მას შემდეგ რაც დაუკარგე, უფსკრუსო თვალი გავუსწრო, ისეთი განცდა რომ თავად მარიდებს მზერას. ანუ მაღაზია ავმაღლი და შიშები დავძლი. რას მიკეთებ, რა გინდა, რას მერჩი? ცოტა ფიროსმანის გავლენა იგრძნობა, ხო? შორიდან გავხედოთ მილის. დასახედოთ საინტერესო. და რატო არ ხატავ? ბუნველი, დალი, მაგრიტი, საქრო დაბადებულიყვნენ, უფრო დიდები იქნებოდნენ ვიდრე არიან. დალი? დალიც. აუ, ხოთეშურის ძალიან საინტერესო დასახავთი ხარ, მოიცი. რო გაყიდი ეგ ფული ჩემია. მათას მე დამხატავ და შენ მე დამხატავ. რა გაქვს იმის საწინააღმდეგო რო შექმნა იმისთვის რო გაყიდო? აი ამ ნამუშევრის ერთავრი ენერგია რაც ამწამს მას აქვს, მაშინვე დასრულდება როგორც კი მასში თანხას გადაიხდიან. ხისტად ვიკითხავ, რატომ აკეთებ იმას რასაც აკეთებ? რაც ვერ მოახერხა შეიძლება ითქვას ეკლესიამ, ის მოახერხა კლუბმა საქართველოში. დანაკარგი ორივე ერთი და იგივე გვაქვს, რამდენადაც დანაკარგია ეგ ყველაფერი, იმდენად გვაიძულებს მერე რომ რაღაც აწვავიც იყოს. ის თვალები რომელიც ამ ხებზე არის გამოსახული, მისი თვალები. აი ასე ქრება ნელა ადამიანი და თავიდან ჩნდება. ლევან, ძალიან სხვაგან ხარ მეგობარო. და მოდი მარტო ეს დავდო. მე პერს ფიქრობდი თუნდაც ჩვენს გადაცემაში ძალიან ვფრთხილობ ხოლმე ასეთ დიალოგში რამდენად უნდა შევიდე თუ არ შევიდე არის მომენტი როცა საკუთარ თავს უფრებას აძლევ პრობლემამდე გაიხსნა ეს პოზა თუ ესეთი ხარ ეგეთი დავწყო? ლევან სონგულაშვილი, გენიალური მხატვარი დუბლი 1. დავიძრათ? უჰ. რატომ იყურებთ ესე, ცოტა მეშინია. რუსაველი ჩვენ გადავკეტეთ, ხო ისე შენ გამო. ავიდეთ. გააქვს რამე სათქმელი. უჰუ, მეტი კულტურა საზოგადოებრივი. აი ამ გამოფენით რაც ამბობ. გაცილებით მეც. ვიდრე იყოდი ტრიბუნაზე. ვიდრე ტრიბუნაზე ვიყოდი. იმიტომ რომ ვიზუალური მესიჯების კითხვა, იმის გააზრება მეტ ინტელექტუალურ რესურს მოითხოვს, ვიდრე უბრალოდ სიტყვის გაჟღერება და იმის უბრალოდ მოსმენა. მაგრამ ხო არ ფიქრობ, რომ თანამედროვე საზოგადოებაში ბევრად უფრო მნიშვნელოვანია, რომ ადამიანებს, რომლებსაც არ აქვთ ბევრი დრო, პირდაპირ უთხრას სიტყვას გინდა. ხელოვანი იმისთვის არსებობს მწერალი, მხატვარი, რეჟისორი. რომ სათქმელი ორაზროვნადაც თქواس, გარკვეულწილად ალეგორიებით, რა დროსაც ადამიანი იძულებული ხდება, რომ დაინახოს არა ის, რასაც ხედავს, არამედ წაიკითხოს ის, რაც არ ჩანს, მაგრამ არსებობს. მე შევედი სამივე დარბაზში, ეს არის წარსული, ანუ მარტივად რომ წარსული, აწყო და მომავალი. და მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დიდი სიამონება მივიღე, ძალიან ვიწვალე. მიზანი ერთ-ერთი ის იყო, აი ბაშაკ. რატო არ თულებ ეგრე? ბაშაკშენოვა. ბუნებრივად ხდება. ბაშაკშენოვა, რომელიც არის გამოფენის კურატორი, მან საჯარო საუბრისას სწორედ ეს აღნიშნა, რომ მიუხედავად იმისა, რომ ეს გამოფენა ეფუძნება ჩემს პირად ისტორიას, ეს ექსპოზიცია, რომელიც სამ დარბაზში არის განაწილებული, იქცა ადამიანის ზოგადად ყოფიერებისა და ეგზისტენციური მდგომარეობის სამ ქვაკუთხედად, რომელსაც გადის ყველა ინდივიდუალურად. იგივე ყველანი ცხოვრობთ, თუნდაც აიხლა ჩვენ ცხოვრობთ საქართველოში, მაგრამ იგივე ქუჩას შენ სხვაგვარად გადიხარ, ვიდრე მე და ნებისმიერი ინდივიდი, ხო? შესაბამისად, შენი ცხოვრება ერთ-ერთი როგორ? იგივე პირად ტრაგედიას, ყველა განსხვავებულად რეფლექსირებს საკუთარ ცხოვრებაზე, საკუთარ დანაკარგზე და შემდგომ ამ დანაკარგიდან გამოსავლის ძებნასაც ყველა განსხვავებულად ნახულობს და მოიაზრებს. ჩემ შემთხვევაში შემოქმედებითი პროცესი და თვითრეფლექსია მეხმარება იმაში, რომ სწორი ანალიზი გავაკეთო იმაზე, რა მდგომარეობაში ვიმყოფები ახლა და დისტანცირდე საკუთარი თავისგან. ჩემოდის ეს კომპოზიციაში ხსნის ამ კომპოზიციას, რომელიც
ერთ წრეს კრავს, რომელიც გადადის მეორე, მესამე წრეში, ეს თავის მხრივ ერთით თლიანობას ქმნის და წრეს, რომელიც გატრიალებს და კომპოზიცია გადის გარეთ ჩარჩოდან, რომელიც შენს ცხოვრების თანამგზავრად უნდა იქცეს. ანუ შენც მიყვები აი ამ ხარს მოკვება. გადიხარ, მოკვება. გადიხარ და მოკვება. მე გადიხარ დარბაზიდან, კვლავ წრეზე მოდიხარ, კვლავ აგაქტრიალდები და ყოველი დატრიალება შენ ახლა თქვი ხო, რომ ყოველ ჯერზე როცა ამ ნამუშევარს ვუყურებ, განსხვავებულად აღვიქვა დისტანციიდან, განსხვავებულად ახლოდან კი, ეგრე იყო და კი, ასე და მნიშვნელოვანი არის რომ აქ ერთ კონკრეტულ დეტალს ვერ დააკვირდები. წეგან კლასელები შემოვიდნენ, შემოყვა სავარაუდო დამრიგებელი, რომელიც ბოლო დარბაზზე, რომელიც არის მომავალი, ესაუბრებოდა მოსავლებს იმაზე, რასაც საერთოდ არ ვეთანხმები, აი საერთოდ. და ეს იყო ფუჭი იმედი. მე ესე აღვიქვი, რომ რაღაცებს დაპირდა. შენ რას დაკპირდნენ ისეც, რაც მე აღმოაჩინე, რომ ესე არ არის, მეგობრებო. ესე მარტივად არ ხდება. სწორედ არავინ არაფერს დამპირდება. ასე მგონია, რომ ვერაფრის იმედი ვერ გექნება. მით უმეტეს ეს გამოფენა სწორედ ამ იმედებს ამსხვრევს. პირველი დარბაზი სწორედ ეს ყველაზე კომფორტული ზონა არის, სადაც ყველაზე უფრო კარგად გრძნობ თავს. ეს არის თითქოს ბავშვობა. გაქვს რაღაცის იმედი, გადადიხარ მეორე დარბაზში და უცბად ცხოვრება ცირწყალს გასხამს და უფსკრული შემოგწკერის. მაგრამ დღეს იცი როგორ მდგომარე, შენ როგორ ხარ ახლა? და და უძინარი ვარ, მამტროს ცოტა. მეც უძინარი. მე მგონი შენი გამოფენის კვალდაკვალ მიდივარ ზუსტად. სანამ დიდი დანაკარგი მექნებოდა ცხოვრებისეული, იქამდე უფსკრულისთვის მეშინოდა თვალის გასწორება. გაუსწორე? მას შემდეგ რაც დაუკარგე უფსკრუსო თვალი გაუსწორე, ისეთი განცდა რომ თავად მარიდებს მზერას. ანუ მაღაზია ავმაღდი და შიშები დავძლი. კი. დანაკარგი ორივე ერთი და იგივე გვაქვს და ამაზე მოგვიწევს საუბარი, იმიტომ რომ მე მგონი რომ რამდენადაც დანაკარგია ეს ყველაფერი, იმდენად გვაიძულებს მერე რომ რაღაც საწვავიც იყოს ჩვენ ცხოვრებაში. და ახალი შევი. ამაზე ვილაპარაკო. ჩვენ ვართ ახლა შენს გამოფენაზე, უბრალოდ ჩენი ექსპოზიციის პირველ დარბაზში, რომელიც წარსულს ეძღვნება. ადამიანები შემოდიან, მათ შორის არა მხოლოდ ქართველები, არამედ უცხოელები, ტურისტები, რომლებაც იციან შენ ვინ ხარ, სად მოვიდნენ და ისინი ათვალიერებენ შენს პერფორმანსს. შენ გინდა რომ აუხსნა მას რა ჩადე ამ ყველაფერში თუ მორჩა? შენ დაასრულე ამაზე მუშაობა და დანარჩენი მიგინდია დამთვალიერებლისთვის. პერფორმანსი ახსენე და საინტერესო არის, იმიტომ რომ რეალურად ეს არის ინსტალაცია, სადაც პერფორმერი ხდება ადამიანი. შენ თუ გაქვს ნახე აკირა კუროსავას სიზმრები? მაქვს, ხადი. გახსოვს ის ეპიზოდი, სადაც ვან გოგის დარბაზში შესული დამთვალიერებელი ჩერდება ერთ-ერთ ტილოსთან? კი. აკვირდება იმ ნახატს, კადრი გადადის ნახატზე და ეს ადამიანი აღმოჩნდება ალტერნატიულ რეალობაში, რომელიც არის ვან გოგის რეალობა. კი. არსებობს ბუნებაში იმის რესურსი, რომ შენ შექმნა ხელოვნების ნიმუში, რომელსაც ნიმუშად აქცევს მერე დრო ცხადია, მაგრამ იმდენად მაგარი რაღაც შექმნა, რომ ჩვეულებრივ რიგი დამთვალიერებელს, მაგალითად მე, ნატა მაღალაშვილს, რომელიც დაიარება ახლა აქ ან ვინმე სხვას, ჰქონდეს იმის საშუალება, რომ აი იმის ნაწილი იყოს. რეფერენსი ამ პირველი დარბაზის არის ჩემივე ნამუშევარი, 2012 წელს შესრულებული ნამუშევარი დანტე, რომელიც უსიერ დღეში აღმოჩნდება გზადაკარგული თავის ცხოვრების ნახევარ გზაზე და მიიკვლევს გზას. ეს დაგავას გავლენაა? უფრო ალიგიერის. თუმცა არა, უსიერ დღეში რო ახსენე მაგითო თქვი. უსიერ დღეში. ნუ დანტე ხო უსიერ დღეში აღმოჩნდება. თუმცა კარგი არის რომ შენ პარალელს ავლებ აკუდაგავასთან, მე დანტესთან, სხვა ყველა ადამიანს განსხვავებული ასოციაციები უჩნდება. რატომ მაიმედებ შენ როგორც არტისტი, რომ ეს შემიძლია ვიყო ამის ნაწილი? ჩემ შემთხვევაში იმ ცნობილი ნამუშევრიდან, რომელიც 2012 წელს შევქმენი, გამომყავს დანტე და დანტეს ადგილს იკავებს დამთვალიერებელი, რომელიც მიიკვლევს გზას, ერთგვარ ვერგილიუსს უნდა წააწყდეს ამ დარბაზში.
გარდა იმისა, რომ გრაფიკული ტექნიკა და ასენჩენთან ძალიან ახლოს არის ეს შავთეთრი აზროვნება, არყის ხე არის ერთადერთი ხე, რომელსაც გაჩნია თვალები. თითქოს პიროვნებაა, თითქოს პორტრეტია. ეს ტყე არის ერთი ორგანიზმი, რომელიც არის ჩემი შინაგანი სამყარო სხვადასხვა მდგომარეობაში. და ადამიანი, რომელიც ამ ტყეში მიიკვლევს გზას და გონია, რომ აკვირდება ამ სამყაროს, აღმოჩნდება პირიქით, თავად არის პერფორმერი და თავად არის დაკვირვების ობიექტი ტყის მიერ. ხისტად ვიკითხავ, რატომ აკეთებ იმას, რასაც აკეთებ? იმიტომ რომ ჭირდება. პირველში საკუთარი თავისთვის, შემდგომ შენთვის და შემდგომ საზოგადოებისთვის, რომელიც ასევე შენ ხარ და მეც. შენ საქართველოში არ აკეთებ გამოფენებს, ეს არის მეორე შემთხვევა. არ ვიცი ეს რას მივაწეროთ, ის რომ გინდა რომ საკუთარ ქვეყანაში გვიან დაგაფასონ, გვიან შეგაფასონ, მაგრამ შენ ფაქტია, რომ საზღვარგარეთ ხარ ბევრად უფრო პოპულარული, ვიდრე საქართველოში. ჯიმ ჯარმუში, იგი პოპი, ბრუკ ჩილსი, აი ესეთი ხალხი დადის შენს გამოფენებზე. ხო? საქართველოში შენ საკუთარ ქვეყანაში გაქვს მეორე გამოფენა. ჯერ ერთი როცა საზღვარგარეთ გაქვს გამოფენა, შენსავე ქვეყანას უფრო მეტად აცნობ ფართო აუდიტორიას, როცა ნიუ-იორკში გაქვს გამოფენა, როცა ბერლინში, სინგაპურში, ჟენევაში, ლონდონში და ასე შემდეგ, და სადაც იწერება, რომ ეს ხელოვანი არის ქართველი და ის აკეთებს ექსპოზიციას ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი არტისტების გვერდით, ან ისეთ სივრცეებში, სადაც ძალიან სერიოზული არტისტები გამოფენილან, უკვე მნიშვნელოვანი არის ეს იგივე საქართველოსთვის. ასე იმიტომ, რომ გამოფენას როცა ეს არ არის კონცერტი, რომელსაც შეგიძლია ყოველდღე მართო სხვადასხვა ქვეყანაში, შენ გჭირდება დრო, ენერგია, სივრცე, რომ იმუშაო 3-4 წელი, შეიძლება ერთ პროექტზე იმუშაო და შემდგომ უნდა არჩიო სწორი ლოკაცია, სად გამოფენა ნამუშევრებს. შესაბამისად, საქართველოში მინდა გამოფენა და ბევრი პროექტის განხორციელება სწორედ ამ ქვეყანაში, იმიტომ რომ შევთავაზო სრულად განსხვავებული პროექტები. აქ სრულად განსხვავებული ფორმატი წარმოვადგინე, ეს არის ფორმატი, რაც შეგვხვდება გუგენჰაიმის მუზეუმში, მომაში, პომპიდუში, ტეიტ მოდერნში და ასე შემდეგ, და რის დეფიციტსაც განიცდის საქართველოს სამუზეუმო სივრცეები. მიუხედავად იმისა, რომ ბევრი თანამედროვე კონცეპტუალური გამოფენა კეთდება ძალიან მაღალხარისხიანიც, მაგრამ ის, რომ გარდაქმნა არქიტექტურა და აითვის მთლიანად ინტერიერი, ეს ძალიან იშვიათობა არის და სწორედ ამიტომაც ეს ერთგვარი შეჯახებაც იყო რაღაც ახალთან, ახალ სუნთქვასთან და პლუს ეს არ არის ვერნისაჟი, სადაც მოივლი მიიღებს სიამოვნებას და გაღიმებული გახვალ. ეს არის წმინდა ეგზისტენციალური გამოფენა, პერსონალური გამოფენა პერსონალური ისტორიით, რომელიც ეფუძნება თვითგადარჩენას, რომელიც ეფუძნება ახალი ცხოვრების დაწყებას და მე ამ გამოფენისთვის ერთი წელი ვემზადებოდი და ეს რეალურად ერთი ნამუშევარი არის. ჩემთვის შეიძლება ითქვას, რომ ეს გამოფენა სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანიც იყო, რომ გადარჩენილიყავი, რომ ცხოვრება განმეგრძო. სწორედ საქართველოში და სწორედ აი ამ მუზეუმში უნდა განახორციელებინა ეს გამოფენა. იყო შემოთავაზება ნიუ-იორკში, ანუ სხვადასხვა ქვეყანაში, რომ ეს პროექტი სწორედ იქ ჩამეტანა, მაგრამ არა, პირველ რიგში საქართველო, იმიტომ რომ სხვათა შორის ჩემ ცხოვრებაში პირველი მუზეუმი ბავშვობაში, სადაც მივედი დედაჩემთან ერთად, იყო სწორედ ეროვნული გალერეა. ერთი იყო, რომ მე 3-4 წლიდან სულ ხატავდი და ვრჩერდებოდი და რეპროდუქციებს ვათვალიერებდი და ტელევიზიით ბევრ სახელმწიფო გადაცემას ვუყურებდი, მაგრამ მუზეუმში რომ შემოვედი და ცოცხლად ვნახე მუზეუმი, ამხელა სივრცე და გამოფენილი ექსპოზიცია და დიდი ტილოები. დახვთვანებული ვუყურებ და მახსოვს დედაჩემ ამითრა მაშინ, დადგება დრო და შენს გექნება გამოფენაო. მე შენ გიცნობ დიდი ხანია. მე მახსოვს შენთვის ძალიან ძიმე მომენტი, როც ჩვენ ლიფტთან შევხვდით ერთმანეთს, ჩემი საცხოვრებელი კორპუსის, რაღაც მკითხე როგორ ხარ და შენ მითხარი, რომ დედაჩემი გარდაიცვალა ცოტა ხნის წინ. და მე ცოტა ხნით ადრე მქონდა ეგ ყველაფერი გადატანილი. შენ აი ამ არნახულმა ტკივილმა, რომელიც არც კი შეიძლება, რომ რაიმე შეადარო ცხოვრებაში, მოგცა რაღაც ახალი სუნთქვა. მე ბევრს ფიქრობდი თუნდაც ჩვენს გადაცემაში, ძალიან ვფრთხილობ ხოლმე ასეთ დიალოგში, რამდენად უნდა შევიდე თუ არ შევიდე. და არის მომენტები, როცა მინდა რომ საერთოდ დავდუმდე და ჩემი სათქმელი რეალურად თქვას ვიზუალმა, იმიჯებმა.
არის მომენტი, როცა საკუთარ თავს უფრო საძრო ბოლომდე გაიხსნა. და აბსტრაქციიდან მეტი კონკრეტიკა შეძინო საუბარს. მე მახსოვს, როდესაც საფლავიდან შინ დავბრუნდი და ტელევიზორს არ ვრთავდი. აქეთ არის ალკოჰოლების სექცია. არის შესაძლებლობა, რომ ფსიქოლოგს დაურეკო. და მივხვდი, რომ არც ერთი მჭირდება, არც მეორე მჭირდება, არც მედიკამენტური დახმარება იმისათვის, რომ დავძლიო ჩემში აი ეს უმძიმესი ტკივილი. და მივხვდი, რომ ადრე თუ გვიან მე მარტო მომიწევს სამყაროს გადალახვა. და მაშინ მივხვდი, რომ მე უნდა ვხატო. და ხატრობა ჩემთვის უფრო მეტი გახდა, ვიდრე ის აქამდე იყო. თავშესაფარი? ერთგვარი თავშესაფარი, ერთგვარი ცხოვრების ახალი ძალა, ცხოვრების ენერგია, მთავარი წყარო. სხვათა შორის, დედა ჩემი დღეს უფრო ახლოს არის ჩემთან, ვიდრე ის აქამდე ყოფილა. იმიტომ რომ ის უკვე ტრანსფორმირდა ჩემს გონებაში, ჩემს წარმოსახვით სამყაროში, ჩემს შეგრძნებებში, უფრო გამძაფრებულად, ვიდრე ის აქამდე იყო. იმიტომ რომ ის აქამდე არის აქ დარბაში? შენობას ამბობ? კითხრა? ყველაზე მსუბუქი დარბაზი რეალურად ყველაზე მძიმე იყო ჩემთვის, იმიტომ რომ ის თვალები, რომლებიც ამ ხებზე არის გამოსახული, მისი თვალები. ანუ ყველაზე მსუბუქი დარბაზი შენთვის აღმოჩნდა ყველაზე მძიმე. იმიტომ რომ ეს უკვე მოგონებებია. ეხლა მე ვიმყოფები მდგომარეობაში, როდესაც მეორე დარბაზიდან გადავდივარ მესამე დარბაზში, ოღონდ მეორე დარბაზიდან ჯერ არ გამოვსულურ. მესამე დარბაზში, სადაც ამჟანგბადის კონცენტრატორის ხმას ახშობს ლიგეტის რეკვიემი. ადამიანების ხმა, რომელიც მიმიცხვებიან ნახატისკენ. სანამ ნახატთან მიხვალ, არის დიდი სიცარიელე. იცი, ერთ-ერთმა დამთვალიერებელმა მკითხა, ეს დასაწყისია თუ დასასრულია? მართალი გითხრა, მეც მაგ შეკითხვა. ჩემი პასუხი არის, ზოგჯერ დასასრული უკვე ნიშნავს დასაწყისს. ზოგჯერ დასაწყისი თავისთავში მოიაზრებს დასასრულს. რაღაც მომენტში გრძნობ, რომ მეც კი არ შემიქმნია ეს. შესაბამისად, ზოგჯერ მე თვითონ ვუყურებ და მე თვითონ ახალ რაღაცებს აღმოვაჩინ ჩემს ამერამუშევარში. 2021 წლიდან ყველა ჩემს ნახატს უკან მარტო ჩემი სახელი აღარ აწერია. ვიცი. ხალი შეარი ხათუნა. ხათუნა, კი. ვიცი. და ეს არის ერთ-ერთი პირველი. ანუ გამოდის, რომ თან ავტორია. თან ავტორი. დედაშენი, კი. კი. და ყოველი ახალი ნამუშევარი მიეძღვნება მას. არის შემთხვევა, როცა დაასრულებ, ხელს მოაწერ და მე გააქშენ როგორც ავტორს უფლება, რომ მიხვიდე და ფუნჯით რაღაც ჩაასწორო? კი. თუ დაასრულებული თემა აქვს. კი, მაგრამ აღარ ვუბრუნდები. სხვათა შორის, ჩემს ნახატს როცა ვამთავრებ, ის საღამო ვუყურებ, შემდგომ მივატრიალებ და აღარასდროს აღარ ვუყურებ მე. ესეც მეხმარება იმაში, რომ არ მივეჯაჭო, არ მოვექცე გავლენაში, საკუთარი შემოქმედების გავლენაში და ჩემთვის ყოველთვის ინსპირაციის წყარო არის ცარიელი ტილო. აი ახლაც ამ გამოფენის გახსნიდან მეორე დღეს გადავჭიმე ცარიელი ტილო ქვეჩარჩოზე და ყოველ დღე მას ვუყურებ და ახალ-ახალი ფორმები ჩნდებიან. ბაჟას რომელიღაც კვარტალში ცხოვრები 40 გადაცილებული ადამიანი შენთვის ტილოზე წარმოგიდგენია პორტრეტი? გამომდინარე იქიდან, რომ მე პორტრეტებს არ ვხატავ და ვხატავ სახეებს, სახეს ვხატავ, სახეს და არაფერი. აი, ეგ არ ვიცი ახლა რას გულისხმობ. ანუ გულისხმობ იმას, რომ ჩემთან პერსონაჟები არ არიან კონკრეტული ინდივიდები. ჩემთან არის რაღაცა ეს კოლექტიური ცნობიერისა და კოლექტიური არაცნობიერის საკითხები. მარკესმა რა ქნა, რომ აიღო ყველა დიქტატორი გაერთიანა და ერთი სახე შემოგთავაზა პატრიარქის შემოდგომაში, შედევრში. ანუ შენაბობ ამას, რომ კოლექტიური რაღაც უარცებობს, ერთ ანუ შენ პორტრეტს კი არ ხატავ, სახეს გთავაზობ ამის. არა, ჩემთან სახე უფრო სხვა დატვირთვას იძენს, ამაზე მე რეგიემბობ, მაგრამ აი ეს მასების თემა რაც მაქვს, ხო? ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიც სახით არჩანს, ზურგით არის მდგარი და მიდიან. იდემეთ-იდემის სერია, წითელი ჰორიზონტების სერია, რომელიც მადრიდში შევქმენი. თუნდაც ეს ბოლო ნამუშევარი ელიზიუმი, სადაც ასევე, თუმცა იქ მარცხენა მხარეს, ქვედა კუთხეში, მხოლოდ ერთადერთი ადამიანი არის ჩვენკენ შემოტრიალებული. აჰა, კი, ასეა. ხო, ანუ აი აქაც ვაქრობ ადამიანს როგორც სახეს, მის პორტრეტს.
ვთქვათ ეს ლუსინ ფროიდის ნამუშევრები, არა, ფრენსის ბეკონის ნამუშევრები თუ გინახავს. აი ფრენსისი მაგათ ლუსინ ფროიდი მინახავს ზიგმუნდის შვილიშვილია სხვა შორის, ხო? კი, ზიგმუნდის. რამდენმე ზედოფალი ხავს ახატული. და კეით მოსი. არა მარტო. მაგრამ მისი მეგობარი იყო ფრენსის ბეკონი. გინახავს მისი ნამუშევრები? არა. აუცილებლად ნახე. აი ფრენსის ბეკონი ქმნიდა ნამუშევრებს ზეთის საღებავით, რომელსაც ხატავდა და შემდგომ იმ დახატურს, თითქოს აი ნაძერწი იყო. იმას შლიდა მერე, ანუ ადამიანს უშლიდა პორტრეტს. და საინტერესო იყო მისთვის ეს ცხოველური საწყისები, ანუ ადამიანის სახის გარეშე როგორია და ადამიანის სახის გარეშე ინდივიდუალიზმს კარგავს. და ჩემთვის საინტერესოა, როდესაც ადამიანები სახეს კარგავენ და რაღაც ძალად იქცევიან, ვინ მართავს ამ ძალას. აი ასეთ რაღაცებზე დაკვირვება არის ჩემთვის საინტერესო. შენთვის როგორც არტისტისთვის, როგორც მხატვრისთვის, თბილისი საინტერესო ქალაქია, ანუ ვიზუალური თვალსაზრისით. ძალიან. ძალიან. შორიდან გავხედოთ თბილისს. დასახატოთ საინტერესოს, ურბანული. და რატო არ ხატავ? არასდროს დამიხატავს. ჩემთვის უფრო სხვა რაღაც არის საინტერესო, თუმცა ის ბეტონის. აი რა არის თბილისში საინტერესო შენთვის? აი თანამედროვე თბილისი, ენერგეტიკა. აი თუნდაც ეს რო არის აი ასეთი კონტრასტული. კუსტურიც ახო საინტერესო სწორედ იმით, რომ იყო თავის სრულიად ალოგიკური განვითარება აქვს სიუჟეტური, ხო? თავის ეს ნარატივი რაც არის. აი ის რეალობაში ჩვენთან ხდება. ამ გაგებით ძალიან საინტერესო არის. სიურეალიზმი არის მთელი ქალაქი. თვითონ ქვეყანა, კი. ბუნველი, დალი, მაგრიტი. მე 20 საუკუნის პირველ ნახევარს გულისხმობ შენ. 20 საუკუნის პირველ ნახევარს აკრო დაბადებული ყვნენ, უფრო დიდები იქნებოდნენ ვიდრე არიან. დალი? დალიც. რაც პოლონური ფილმები გამახსენა. ძალიან მომწონდა, კი. კარგია. თბილისი რა ფერია? ნაცრისფერი, ცალსახად. ნაცრისფერის გარდამავალი რუხი ტონი, რომელიც არც თეთრია და არც შავი. თბილისფერი არ გააჩნია, თბილისი არის ტონი. ნაცრისფერი ხო ტონია, ნაცრისფერიც არ არის, ტონი არის, რომელშიც ბევრი ფერი შეიძლება რომ აღმოაჩინო. აი ამ შავისა და თეთრის გრადაცია არის თბილისი, რომელიც ვერ გარკვეულა რეალურად რა ფერია, რა ხმა აქვს. ჯერჯობით აი ამ გარდასვლის ეტაპზე არის. შავი გახდება თუ თეთრი, აი ამ მდგომარეობაშია მუდმივად რა. რანაირად მოუსვამდი აი ამ ფუნჩს თუ რაფერს ჩაასხამდი იმისთვის, რომ თბილის ამოესუნთქა? ამოესუნთქა. აი სიცოცხლე რო ამოძრავებულიყო შიგნით. მადრიდში თუ წითელი ფერი ჩემთვის სიცოცხლის ფერი არის, თბილისისთვის წითელი ფერი საკმაოდ სისხლიანი არის. აი ეხლა წარმოგიდგენთ, ნუ მადრიდსაც აქ, მაგრამ ნუ თბილის უახლოეს არსულში აქვს. ლურჯი ცისფერი, ჰაერის თეთრი. თეთრი? მოდი ნაცრისფრად ავტოვებდი ის. ჯერა მაგის რომ შეიძლება ხელოვნებამ დაძლიოს ის პრობლემა, რასაც ვერ ძლევს პოლიტიკა და დიპლომატია მაგალითად. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. ჯერა მაგის. კი, ჯერა. და თვითონ ეს ფრაზაც, რომ ხელოვანი არის თავის ქვეყნის ელჩი, რომელიც მიდის, ვთქვათ, საზღვრების გარეთ. ის რაც დიპლომატს ჭირდება წლების მანძილზე რომ მიაღწიოს, ხელოვან შეუძლია ერთ დღეში მოახერხოს. იგივე დემნაგვასალიას ერთი ჩვენება იგივე მეტ გალაზე მაგალითად გაცილებით დიდი მესიჯი არის მთელ მსოფლიოში, თუ ვინ არის, როგორია ქართველი, რა კულტურა გააჩნია საქართველოს. თუმცა სამწუხაროდ ვიცი რა არის, რომ დღეს კულტურა და ზოგადად აი ეს წარმატებები და ასე შემდეგ დადის ერთეულ ინდივიდებზე. ანუ სახელმწიფო როგორც ასეთი რას აკეთებს იმისათვის, რომ კულტურა იყოს პრიორიტეტი. ანუ საქართველოს არ გააჩნია ნავთობი, არ გააჩნია გაზი და ასე შემდეგ, მაგრამ გააჩნია უდიდესი კულტურა. ეს კულტურა არ არის მარტო ისტორია. დღეს ყავს, დღეს ახალ ისტორიას ვწერთ. კულტურის სფერო. ალბათ შესაბამისად, ხო, შესაბამისად ერთი არის, როცა ჩვენ საუბრობთ შოთა რუსთაველზე, რომელიც თავის თანამედროვეობის კულტურას ქმნიდა, ხო? მეორე არის ჩვენზე როგორი საუბრებენ 200, 300, 400 წლის შემდგომ. იმიტომ რომ
ერთ-ერთი რო სტაგნაცია ქონდა საბჭოეთის პერიოდში და რუსეთმა სერიოზულად უკანდახია საქართველოს აი იმ პერიოდში, როდესაც ეს რეპრესიებს განიცდიდა ქვეყანა, მაგრამ დღეს უკვე ახალ ისტორიას ვწერთ. გლობალიზაციის ეპოქა, ინტერნეტია, საზღვრები გაიხსნა და კვლავ ინდივიდებს სემყარება ჩვენი ქვეყნის წარმატება. ტურიზმი სწორედ ამაზე მიდის, ხო? ნიუ-იორკში ჩადიხარ, მეტროპოლიტენ მუზეუმი იგივე. რო ჩადიხარ გერმანიაში, თუნდაც ბერლინის კედელი, რომელიც დღეს უფრო არტ სანახაობა არის და მასზე ხატავენ და სტრიტ არტი და ასე შემდეგ, ხო? ანუ კულტურა და პოლიტიკა ურთიერთ თანამშრომლობს და დღეს შესაძლოა პოლიტიკაზე დიდი პოლიტიკური სპიჩი კონდეს კულტურას. მესმის. ერთი არის კლუბური ცხოვრება რა არის ბერლინისთვის და მეორე რა არის თბილისისთვის. იმიტომ რომ ის რაც არის ბერლინისთვის მუზეუმი, არტფეარი, მუზეუმების კუნძული, ხო? Museum Island, ხო? კი. იგივე ჩვენთან სწორედ იცვლის კონტექსტს, იმიტომ რომ აქ ძალიან ბევრი თემას ეხება, ხო, ჩვენთან ან კლუბური სცენა. რაც ვერ მოახერხა შეიძლება ითქვას ეკლესიამ, ის მოახერხა კლუბმა საქართველოსში. სადაც ადამიანები კი არ დაყო და დაანაწევრა ნაწილებად, რომ ათეისტი, მორწმუნე, მრევლი, არამრევლი, კათოლიკე, მართლმადიდებელი და ასე შემდეგ. არამედ სხვადასხვა მრწამსი, სხვადასხვა კულტურის, სხვადასხვა ვიზუალის ადამიანები გაერთიანა, გვერდიგვერდ დააყენა, აცეკვა და მუსიკისა და ცეკვის, ანუ ისევ კულტურისა და ხელოვნების ირგვლივ გააერთიანა, სადაც ადამიანებმა დაინახეს, რომ თუმე იმავე ქალაქში ცხოვრობს ჰეტეროსექსუალი, გეი, ტრანსგენდერი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, სადაც ერთმანეთს ხელს არ უშლიან ცეკვაში. ჩამომითვალე სამეული, ვისაც აი უწოდებდი საქართველოს ელჩებს ჩვენ საზღვრებს გარეთ. სამი, არც მეტი, არც ნაკლები. ძალიან მარტივია, უფრო მეტი ჩემიძლი. ოღონდ მაინდამაც მხატვარი უნდა იყოს? არა. არა, მშვენიერი. დემნა გვასალია. ხატია ბუნიათიშვილი, მაგათად ანდროვეკუა, თეა ჯორჯაძე, რომლებიც მოღვაწეობენ საზღვარგარეთ და არიან ძალიან კარგი ხელოვანები. კი, ყავს. ხორცები რაღაც 3-4 წლის ასაკიდან ხატავ. რამ გაიძულა და რამ გიკარნახა, რომ აი რაღაც აგეხო ხელში და რაღაც გამოსახულება დაგეხატა? არ ვიცი, როგორც ვიცი, ძალიან გვიან დავიწყე ლაპარაკი. და იქამდე წინ უსწრებდა ხატვა. სულ ხატავდი. სკოლაში პირველ მეორე კლასში ვიყავი თუ მესამე კლასში. ხატავდი რელიგიური თემატიკის ნამუშევრებს. ჯვარცმები, გორგოთასკენ მიმავალი გზა და სურათს ეს თემები მაინტერესებდა, რატო არ ვიცი. და ახსოვს, დედაჩემი დაიბარა დამრიგებელმა. არაფრით არ შეიძლება საკონტროლო რვეულში ხატვაო და სერიოზულ შენიშვნა მომცა, მაგრამ ჩემი გამარჯვებით დამთავრდა, იმიტომ რომ შენიშვნა პირიქით მიიღო დამრიგებელმა მაგ დროს, რომ პირიქით ამ რვეულებს უნდა ვინახავდეთო და სხვათვის დედაჩემ სულ შენახული ჰქონდა ეს რვეულების. მის პასპორტში ცხატავდი, ცარცი ცხატავდი გაჩერებაზე, ანუ არ ჩერდებოდი. როცა ვიღაცას გინდა რომ უთხრა რომ გიყვარს გენატრება, რაღაცას ნანობ ან ასე შემდეგ, რა გირჩევნია? უთხრა თუ დაუხატო? უთხრა. უკეთ გამოგივა? იმიტომ რომ მე რასაც ვხატავ ის თემები და ის შეგრძნებები არ არის კონკრეტული და რამდენადაც კონკრეტული, იმდენად ზოგადია და რამდენადაც ზოგადი, იმდენად შეიძლება კონკრეტული იყოს. მაგათაც აი სოციალური საკითხები, პოლიტიკური ხატავ პოლიტიკურ საკითხებს შემდეგ. არ ხები მაგ თემას? არ შეიძლება ითქვას, რომ შეება ჩემთვის ცეცი აი იგივე მედუზების ცნობილი სერია მაქვს, ხო? კი. წარმოიდგინე ხა მედუზა რატო არის ჩემთვის პირადად საინტერესო. ალბათ ერთ-ერთი ის უიშვიათესი ორგანიზმი არის, რომლის არც სახე ჩანს, არც განწყობა ჩანს. არის წყალი, სტერილური ჟელე, რომლის 95%-ზე მეტიც არის შიგნით წყალი, დანარჩენი ჟელე, არ აქვს გონება, არ აქვს ტვინი. ზღვის ნაკადი საითაც გადაისვრის, იმ ნაკადს მიყვება. შეუძლია თვითრეგენერაცია. ხდება პოლიპი და პოლიპიდან კვლავ იზრდება და რო გაიზრდება კვლავ პოლიპად იქცევა. სექსუალური აქტი საკუთარ თავთან აქვს.
აი ეს ცხოვრების ციკლი, ხო, ეს მუდმივობა და ეს უწყვეტობა და აი ეს მსხრევადობა და მდგომარეობა, როდესაც შენ რაღაც მომენტში იფერფლები და უნდა აღსდგე, ხო, ეს მედუზას გააჩნია. არის რამდენი და ცაშიში, იმდენად უფრო დამატყვევებელი თავის ვიზუალით, რომელიც ჩემთან უკვე კონცეფციად იქცევა. დღესხარ 21 საუკუნეში, გადის კიდე 10 საუკუნე და კვლავ მიდიხარ მუზეუმში ან NFT-ში ნახულობ თუ სხვადასხვა ფორმით იმავე ფერწერას და ხვდები, რომ ეს არის რაღაცა მუდმივი სურათი, რომელიც დროსა და სივრცეს ანგრევს და საზღურებს აფართოვებს და არ არის რაღაცა კონკრეტიკის ნაწილი. ლევან, მეგობრებთან რა ლექსიკით ლაპარაკობ? მე ვიცი ჩვენ რაღაც როგორ ლაპარაკობთ. აი ასე როგორც ახლა ლაპარაკობ. არაშინებ შენი აზრით ესეც საუბარი? ხო. ჩემი ბუნებრივი მდგომარეობა არის ეს, ანუ მე მომწონს, ანუ მომწონსაც არ არის, ასე ვსაუბრობ. და აშინებს არა, მგონი უფრო აი. არა, აშინებს შეიძლება ის სიტყვა არ არის, ხო, არა, აფრთხობს ადამიანს. აფრთხობს? არა, არა მგონი. ეს პოზაა თუ ესეთი ხარ? ეგეთი ვარ. ჩემთვის საინტერესოა აი ეს მიგრაციის საკითხები, სადაც მასები რაღაც ერთი იდეოლოგიის გარშემო ერთიანდებიან და რაღაც ძალად იქცევიან, რომელიც ერთ-ერთი ჩემი ნაწილი არის, ხო, შემოქმედების. მედუზები, სადაც უკვე ერთ კონკრეტული პიროვნების ეგზისტენციალურ და ქვეცნობიერ სამყაროში ჩავდივარ მან და ვიკვლევ მას საკუთარ თავს ვიკვლევ რეალურად, ხო? და საკუთარ თავთან ერთად ინდივიდს. და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. შესაბამისად, ჩემთვის უფრო საინტერესო არის ადამიანი როგორც ეგზისტენცია და არა ეს პოლიტიკური თუ სოციალური საკითხები დღეს და ხვალ, რომელიც დღეს დასრულდება და ხვალ ახალი დაიწყება. ლევან, შენ ხარ არტისტი, რომელსაც ნამუშევრებში სთავაზობენ ხოლმე ძალიან დიდ თანხებს. ძალიან დიდს. ძალიან დიდს. და მათ შორის ნახატი, რომელსაც ჩვენი მაყურებელი ნახავს ცოტახანში, იმედია გავალთ იქ და დავსხდებით, მოგვეცემ ამის შანსი, რომ დიდხანს უყუროთ, არის ასეთი ნახატი. მაგრამ შენ ამ ნახატს არ ყიდი. არ ყიდი პრინციპულად, იმიტომ რომ ეს არის შენ ცხოვრებაში მნიშვნელოვანი ნახატი, რომელიც იწერებოდა, იხატებოდა, ნუ იწერებოდა, სხვა ამბობ, შენ ცხოვრების ძალიან რთულ და არამხოლოდ რთულ, მათ შორის ბედნიერ ეტაპებზე. შენი აზრით, რა არის ის გრძნობა თუ ის თვისება, რაც შენ როგორც ხელოვანს გაძლევს იმის ფუფუნებას, რო ძალიან დიდი თანხის სანაცვლოდაც კი არ შეელიო ნამუშევარს. სხვათა შორის არასდროს დამიხატავს ნახატი იმისთვის, რომ გამეყიდა. და საბედნიეროდ მაქვს იმის ფუფუნება ნამდვილად, რომ როცა ვხატავ, ვხატავ იმას, რაც თავად მსურს, რომ დავხატო. დიდი ინტერესის მიუხედავად, არის გარკვეული ნამუშევრები, რომელსაც თანხის სანაცვლოდ არასდროს არ გავიღებ და არ გავყიდე. აი ამ ნამუშევრის ერთავრი ენერგია, რაც ამწამს მას აქვს, მაშინვე დასრულდება, როგორც კი ის ვიღაცის კოლექციაში აღმოჩნდება და მასში თანხას გადაიხდიან. გწამს იმის შენ როგორც ადამიანს, რომელსაც რაღაც ჩვევები გაქვს, რომ შეიძლება რაღაც ქმედების გამო შენ ნიჭი დაკარგო? ე გაიღვიძე დღესაც და აღარ შეგიძლია ხატო, აი როგორც მე არ შემიძლია რომ დავხატო ახლა არაფერი. აი ერთი სემესტრის განმავლობაში თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში ჩავაბარე, რომ იცოდეთ, ვსწავლობდი ჟურნალისტიკას და ერთი სემესტრი ავირჩიე ხატვა. და ერთი სემესტრის განმავლობაში, ეს არის დაახლოებით რაღაც 4 თვე, ვხატავდი ერთ დოქს. და ისიც ვერ დავხატე წესიერად. გაქვს იმის შეგრძნება, რომ თუ კი რაღაცნაირად ისე მოიქცევი, როგორც არ უნდა მოიქცე, შეიძლება რომ ეს ნიჭი დაკარგო? ძალიან სწორად მიგავს საუბარი. მადლობა. ამ კითხვის მერე განსაკუთრებით ზუსტად და გიპასუხებ პირველი წინა კითხვიდან, რომ სწორედ იმიტომ, რომ შემიძლია რაღაცაზე უარი ვთქვა, რაღაცა დიდი სანაცვლოდ და შემიძლია შევინარჩუნო აი ეს ჩემი შინაგანი რწმენა თუ ჩვევა, აი ეს მინარჩუნებს იმას, რომ შევქმნა რაღაც უფრო მნიშვნელოვანი შემდგომ და შემდგომ. ანუ ძალიან ხშირად ყოფილა, რომ საკუთარ თავზე უარი არ მithkwams, იმიტომ რომ მწამდა იმის და მჯეროდა იმის, რასაც ვაკეთებდი იმ მომენტში. შესაბამისად, მაქვს ცრურწმენა თუ პირადი რიტუალები, რომლის შემდგომაც ვქმნით უნდა ხელოვნების ნაწარმოებს
და გარკვეული პრინციპები მაქვს, რომლის იქით აღარ უნდა გადავიდე. Და გონია, რომ სწორედ ეს არის მთავარი ძარღვი, რის გამოც მე ვარ ხელოვანი. Და მგონია, თუ ამას თუ ზურგს ვაქცევ და თუ ამ წრეს გავარღვევ, შეიძლება რაღაც განსაკუთრებული აღმოვაჩინო შემდგომ, მაგრამ გონია, რომ მე აღარ ვიქნები და თვით დესტრუქციული იქნება ეს. არ ვიცი. თუმცა თვით დესტრუქცია მნიშვნელოვანია ზოგჯერ, რაც ახალი იპოვო. მაგრამ ამ შემთხვევაში მგონია, რომ არის რისკად. მე რისკებზე მივდივარ ყოველთვის. იცი, როცა ნახაც ვქმნი და ვხედავ, რომ ის ძალიან კარგად მიდის, უკვე არ მომწონს ეს ფაქტი და მას ვაფუჭებ, ვანადგურებ. იმიტომ ეს თუ ისეთივე კარგია, როგორიც წინა იყო, უკვე ცუდია. შენ სწავლობდი სამხატვრო აკადემიაშიც და სწავლობდი ნიუ-იორკშიც. მათ შორის ნიუ-იორკში არტ აკადემიაში მე მგონი პირველი ქართველი იყავ, ვინც იქ მოხვდა. რომელიც თუ არ ვცდები, არის ენდი უორჰოლის დაარსებული, ხო? კი. ენდი უორჰოლის, რომელიც არის პოპ-არტში ალბათ ყველაზე დიდი პერსონა საერთოდ, მსოფლიოში ვისაც კი უცხოვრია. და წეღამ ლაპარაკობდით ტიპებზე, რომლებიც ქმნიან იმიტომ, რომ გაყიდონ. ენდი უორჰოლი იყო ესეთი ტიპი. კი. გვინდა, არ გვინდა, ადამიანმა კონსერვის ქილა აქცია თავისი შემოსავლის წყაროდ. რა გაქი მის საწინააღმდეგო, რომ შექმნა იმისთვის, რომ გაყიდონ? ერთია, როდესაც ქმნი იმისთვის, რომ გაყიდო. მაგრამ ჩემთვის უფრო დიდი წარმატება არის, როდესაც ქმნი იმას, რაც თავად გსურს, რომ შექმნა და იყიდება ის, რაც შენ შექმენი, ანუ შენი ნაწილი. სადაც ისწავლე, თუნდაც თბილისში, თუნდაც ნიუ-იორკში, რამე ისწავლე, თუ იმაზე ამაღლებული იყავი სულ? ცალსახად ვერ ვიტყვი, რომ არ ვისწავლე, რა თქმა უნდა ვისწავლე და ასე მგონია, რომ ადამიანი მუდმივად რაღაცას სწავლობს, არაპროფესიონალისგანაც კი. ზოგჯერ მათი შეფასება, ვინც ხელოვნებაში ნაკლებად ჩახედული არის, უფრო მეც საზურებს გიფართოებს და გძენს, სხვათა მე ძალიან მომწონს ფიზიკოსებთან დიალოგი, იმიტომ რომ მათთან საუბარი ჩემთვის უფრო საინტერესოა, ვიდრე ხელოვანებთან. მე არ მგონია, რომ მე ნიუ-იორკის აკადემიაში ვისწავლე მაინდა-მაინც რამე. იმიტომ რომ როცა უკვე სხვა ქვეყანაში მიდიხარ და ტრაპიდან ჩამოდიხარ, როგორც კი წააწყდები რადიკალურად განსხვავებულ უკვე კულტურას, ნიუ-იორკი რაღაცნაირად რელიგიას გავს. მთელი მსოფლიო თითქოს აი ამ ერთ რაც წიაღში იყრის თავს და ვერც სიტყვე ვინ რომელი ეთნიკური ჯგუფის წარმომადგენელი არის, იმიტომ რომ მეტროში რო შედიხარ, აი იქ უკვე ქაოსია. განსხვავებული მრწამსის, იდეოლოგიის, სექსუალური ორიენტაციის, ვიზუალის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ყველა განსხვავებულები ვართ იქ და ყველა ერთმანეთს ვუღიმით. და ვიღებთ ისეთებს, როგორებიც არიან, ხო? ეს უკვე საინტერესოა. ასევე ქალაქის ხმა, ქალაქის სუნი, ქალაქის ფერი. როგორ ფიქრობ, ვინ არის საქართველოს ისტორიაში ყველაზე დიდი ქართველი არტისტი? კაკაბაძე, ახვლედიანი, არ ვიცი ვინ. ფიროსმანი. მართლა? იგი როგორ? არის, თუმცა მე უფრო კაკაბაძე მიყვარს. წარმოგიდგენი, როცა ფსიქოანალიზი, ეგზისტენციალისტები, ეს ფრანგი ეგზისტენციალისტები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და იქ ნიცშე და იქ ჰაიდეგერი, ანუ რომელიც ძალიან დიდ გავლენას ახდენს საზოგადო მხატვრებზე, არტისტებზე, კინემატოგრაფზე, ფერმწერებზე, ლიტერატურაზე და ასე შემდეგ, ხო? ეს გავლენები ხო იგრძნობა. ამ დროს პიკასო, მატისი, ეს ორი განსაკუთრებით სხვანაირად იაზრებენ ვიზუალს, იმიჯებს. ნუ, პირველი მსოფლიო ომი, მეორე მსოფლიო ომი, დესტრუქცია, დადა. ანუ წარმოიდგინე, მსოფლიო ხელოვნების ისტორიაში ამ ერთ საუკუნეში, მეოცე საუკუნეში რამდენი მიმდინარეობაც წარმოიშვა და მოძრაობა და ასე შემდეგ ერთბაშად. მთელ საკაცობრიობო ისტორიაში მე მგონი არ შექმნილა, იმიტომ რომ ყველა ის მიმდინარეობები, რენესანსი, ბაროკო, როკოკო და ასე შემდეგ, დროში იყო, გარკვეულ საუკუნეებში იყო გაწერილი და ასე შემდეგ, მაგრამ ამ დროს წარმოიდგინე, პიკასო ამბობს ასეთ სიტყვებს, ნუ დაახლოებით, ზუსტი ციტატა თუ არ არის, მომიტევით. 4 წელი დამჭირდა რაფაელივით მეხატა და მთელი ცხოვრება ბავშვებითო, ხო? რასაც პიკასო და მატისი და მთელი ეს მოდერნისტები ცდილობდნენ, ამას აქ ფიროსმანი აკეთებდა ბუნებრივად. და თუ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ მთელი ჰოლანდიის სული და ის შეიძლება ითქვას DNA-ი არის თავმოყრილი ვან გოგში,
ну იქ იყო ფრანც ჰალსი, რემბრანტი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ამ შემთხვევაში მთელი ქართული კულტურის იდენტობა და დნმ-ი თითქოს ფიროსმან შეიყრის თავს, რომელიც არის მხოლოდ ქართული, ამავდროულად არის მოდერნისტული. როგორ ფიქრობ, რა გაიფიქრა ბოლოს ნიკო ფიროსმანმა სიკვდილის წინ? რაზე ფიქრობდა ეს კაცი ბოლოს? აი როცა ხვდებოდა რომ მორჩა მიდის. იცი ფიროსმანი იმედად ამოუხსნელი ფენომენი არის. როგორც პიროვნება, რომ მასზე ძალიან მწირი ინფორმაცია გვაქვს, მისი საფლავიც კი არ ვიცით. ჩემთვის უფრო საინტერესო არის განის რა იფიქრა მან. საზოგადოებამ როგორ დაკარგა მისი საფლავი. კაცი რომელიც ამ პატარა ქალაქში ცხოვრობდა და რომლის ნამუშევრებიც ლურში გამოიფინა, რომელიც პიკასომ დახატა, რომელიც დანევიჩებმა აღმოაჩინეს, გუდიაშვილი ეტრფოდა და ეთაყვანებოდა და დღეს მთელი ქართული კულტურა და ფერწერა, ანუ თუ რენესანსის სიმბოლო არის პირობითად ლეონარდო და ვინჩი და მონა ლიზა, ქართული ხელოვნების სიმბოლო არის ფიროსმანი და მისი შემოქმედება. ძალიან ბევრ ამას ფიქრობდა ალბათ. ბევრი კითხვა უჩნდებოდა როგორც საზოგადოებაზე, შეფა საკუთარ შემოქმედებაზეც. შესაძლოა არც წამდა საკუთარი თავის, ან პირიქით. მხოლოდ თვითონ უსწრებდა დროს და რაღაც შინაგანი რწმენა ქონდა. მე მკითხა ერთმა ახლობელმა ბავშვმა ფიროსმანზე. ფიროსმანიო რატო არის დიდი მხატვარიო? მაშინ როცა აი ესეთ ფიგურასო მეთევზე ყავდა ხელბელობაში. ანუ მეც დავხატავო. და მე კი ვიცი რომ ფიროსმანი დიდი მხატვარია ოფიციალურად. მოდი მე შენ დაგახატინებ და ნახოთ თუ დახატავ. ეგ არის, აქ ვართ. რას მეპირებ? ესე იგი, მე შენ მოგცემ ნახშირს და ქაღალდს. კაი. კარგი, მოდი გავაკეთოთ ასეთი ექსპერიმენტი, რომელიც არის ძალიან რთული რეალიზაციისათვის. ეს არის ჩინური მეთოდი. როდესაც რამდენიმე წუთის მანძილზე უყურებ დასახატ ობიექტს, შემდგომ ტრიალდები ზურგით და იწყებ ხატვას შენი მეხსიერებით იმისა, რაც დაინახე. ოკეი. შემდგომ, როცა მორჩები და დაასრულებ მუშაობას, ტრიალდები და ადარებ რა დაიმახსოვრე, რა ვერ დაიმახსოვრე. ხო? და ასე შემდეგ. ეს არის ზოგადი ექსპერიმენტი შენი მეხსიერების, თვალის მეხსიერების, ხედვის, რას აქცევ ყურადღებას, რას არ აქცევ ყურადღებას, რა არის შენთვის მნიშვნელოვანი, რა შტრიხებით ხედავ ამ ადამიანს. ხო? ძირითადად. ამიტომაც ახლა დავინახავთ ამას. არჩიე ვინ გინდა რომ დახატო? ნატონ დაგხატო? მოდ. ანუ როგორ დამოიქცე, ჯერ უნდა დავაკვირდე ნატონას. ანუ მოდი ნატონა. პირბადე მოიხსენი. მოდი აი აქ დადექი. რამდენიმე წუთის მანძილზე დააკვირდი მას. როცა მზად იქნები და დაიმახსოვრებ, მოტრიალდი და დაიწყე ხატვა მისი. გიცდია შენ ეგრე? კი. გამოგცულია კარგად? კი. ა ძალიან საინტერესოა, მე რეცი როგორ არის? ყოველ ჯერზე რო ტრიალდები ხვთები, რას არ მიაქცია ყურადღება და რა შტრიხებით არის ეს ადამიანი კიდე საინტერესო. აი დექი, სრულწერილობით და უბრალოდ მას უყურე, თვალებში უყურე ერთმანეთს. ძალიან მარტივად შეგიძლია. აი ფიროსმანზე რო იყო ხო საუბარი, რომ რა უნდა ამას ხომ მეც დავხატავ, ძალიან მარტივია. აი გამარტივე. აი რაღაცნაირად აი ხო, არ გეტყვი მე, რა მინიშნებებს არ გეტყვი. აი თავად ეცადე. მინდი დაახლოებით ის წარმოვიდგინე. აუ, სხვათაშორის ძალიან საინტერესო დასახატი ხარ, მოიცადე. ხო. არა, შენ უნდა. მოდი, ნატას მე დავხატავ და შენ მე დამხატე. ნატა მე ზიზღები. გაგიმართლა. რო გაყიდი, ეგ ფული ჩემია. იცი რა, აუცილებელი არ არის, რომ მე დამხატო. მესმის, მესმის, რასაც გულისხმობ, რასაც ვხედავ შენში. შეგეძლო მედუზა დახატო, ანუ მედუზას ვერ გავკაჭავ. შეგიძლია თითებითაც იმუშაო. სხვათა შორის ნახშირი ითვლება ძალიან რთულად დასამორჩილებელ მასალად. ნახო? ესე პროცესი უფრო საინტერესოა ხოლმე, ვიდრე საბოლოო შედეგი. ოდესმე გიცდია ხატვა? ხო გითხარი, როცა მიცდია. რას მიკეთებ, რა გინდა, რას მეტყვი. ცოტა ფიროსმანის გავლენა იგრძნობა, ხო? ხო ხედავ. კარგია.
მე აი ეს მინდა რომ კალდესავით იყოს. მაგრამ ხელებს ვერ მოუხერხებ ვერაფერს. და მოდი იყოს ხელები. ხელები იყოს ძალიან აბსტრაქტული. დიდი. რაღაც პონ შეიძლება რომ ფრთები იყოს, არა? Birdman stems გავს. არ გამოურიცხავ რომ დაუგვედეთ იყოს უსასრულობა. გერმანული ექსპრესიონიზმის კანონი. კი, აი ესეთი. ვაუ. აი რას დამცინი. ძალიან კარგი. განსაკუთრებით აი ეს მანძ. რომელი? აი ეს. ნახე რა საინტერესო. მართლა? მართლა? დი. შემოვატრიალოთ, გინდა? კარგი. ესე? ხო. ანუ მე ხო გითხარი რომ ანუ სახე როგორ იშლება, როგორ იღვევა, როგორ ეწყობა და მე როგორ იღვევა და არის აი ესეთი მომენტი, მაგალითად, როცა ანუ პიროვნება ნენერალურ რღვევას განიცდის, ხო, და სახეს კარგავს, საიდანაც უნდა მოიზარდოს ახალი სახე, ხო? აი ასე ხრება ნელა ადამიანი და თავიდან ჩნდება. ლევან, ძალიან სხვაგან ხარ მეგობარო. და მოდი მარტო ეს დავტოვოთ. ხო, აი ეს არის ტრანსფორმაცია აშკარად. ცალსახად და ერთმნიშვნელოვნად. მართალი გითხრა, გულწრფელად ძალიან გული დამწყდა თვალები რო გაუქრა. აი ძალიან, ვიფიქრე რომ ნეტა არ შეეხოს მეთქი და შეეხე. კიდე გამოჩთეს? გამოჩთეს? არა, როგორ ჩვენ გინდა, მაგრამ მივხვდი რომ კანონზომიერე იყო იქ. რაც ის დასასრული ახლეს დასაწყისია. ლევან, ამისავლა შესაძლებელია თუ ეგ რაღაც ნიჭია რომელიც მოგდევს? ხო, ანუ ნიჭი რა არის, ხო? არ ვიცი ნიჭი რა არის, მაგრამ აი ამის სწავლა ტექნიკურად გასაგებია, რომ რაღაცები შეიძლება ისწავლო. მე მგონი რომ არის სწავლება? ხო. იცი, აი მაგალითად მე დავიწყე, ხო? რაღაცები არის ინსტინქტებით, რაღაცები არის თავად მასალა, რაღაცები არის ფორმატი, აი თვითონ ფაქტურა ზედაპირის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რაც გეხმარება იმ გამოსახულობით ფორმაში, მაგრამ ეს ერთია და მეორე რაც აი ზოგჯერ კონცეფცია გიბიძგებს ფორმისკენ და ზოგჯერ ფორმა თავად ხდება კონცეფცია. შესაბამისად, შემოქმედებით პროცესში შესაძლოა ერთს ფიქრობდე და სრულიად სხვა მიმართულებით წახვიდე, როგორც კი მუშაობას დაიწყებ, ხო? აი ეს მესამე დარბაზში მაგალითად სრულიად სხვა გეგმა იყო, სხვა მოცემულობა და სრულიად ტრანსფორმირდა კომპოზიცია მეორე და მესამე ეტაპებზე. როგორც კი ემოცია მოდის, პირდაპირ მივდივარ და ვიწყებ მუშაობას. კაი, ლევან, სხვა რაღაცას ვიკითხავ. აი ეხა ამ რაღაცა მე მგონია რომ შენთვის ესეც არის თემა, რომელსაც ეპყრობი ისე სერიოზულად. აი ახლაც კი როცა რაღაცას აკეთებდი ისე გაკვირით. აი სერიოზულად ეპყრობი. როგორ უნდა მიხვდე რომ ამუშევარი დამთავრებულია? აი, წერლებს უჭირთ ხოლმე ბოლო წერტილის დასმა. დიდი ხელოვანი არის ის, ვინც ხვდება, როდის უნდა გაჩერდეს. და არ არსებობს დასასრული, როგორც ასეთი, ხო? ყოველთვის რაღაც ადგილი, ტერიტორია, სივრცე უნდა დატოვო, სადაც შენ ჩერდები და შემდგომ დამთვალიერებელი ხდება ავტორი, თანაავტორი, რომელიც აგრძელებს. შენ უნდა დაამთავრო რეალურად. აქ შენ ისამუშავო დამთავრებულია, ხო? აი აქ ეს მდგომარეობა და ეს მოცემულობა საკმარისი არის კი. ეხლა რეალურად ეს იყო რაღაცნაირად განწყობის, შინაგანი ფსიქოლოგიური ტრანსფორმაციების კვლევის აქტი. როდესაც ანუ
შენ აღარც ფიქრობ რა გიჭირავს ხარში და შიგნით ახარ შესული და ხან იცინი ხან ტირი ხან ამ სიცილში ღრიალებ ხან ეს ღრიალი მე რა საერთოდ სრულ სიჩუმეში გადადის სრულ სიჩუმე საკუთარ თავში იკეტები მე რა საკუთარ თავში რო იკეტები მე რა საერთოდ ამ დუმილში რაცა თითქოს წყვდიადის ყვაზე უფრო ბნელ ნაწილებს აწყდები სადაც თავადაც სრულად შენი მთელი სამყარო ბნელდება მე ამ სიბნელიდან გამოსავალს ეძებ, მე რა სინათლეებს ეძებ, მე ამ სინათლიდან გამოდიხარ და შეიძლება სრულად მინიმალიზმში გადახვიდე, სადაც ყველაფერი ერთხასში იქნება და სინათლეში მოქცეული. ანუ გააჩნია მდგომარეობას და აი ეს ტრანსფორმაცია არის ხო ყოველდღიურად ჩვენი ცხოვრება, ჩვენი ინდივიდების ცხოვრება. ეს შეიძლება იყოს ფილმის პორტრეტი? აი სწორედ ამაზე მქონდა საუბარი. მე როცა ვხატავ, სახეს ვიკვლევ შიგნიდან გარეთ და არა პირიქით გარედან შიგნით. მე არ მაინტერესებს ზედაპირი, მე არ მაინტერესებს ნაკუთები, მე არ მაინტერესებს ვინ არის ზედ გამოსახული. და სწორედ ამიტომაც არის, რომ ჩემი მიერ დახატული სახეები არის აბსტრაქტული. უყურებ ერთს და შეიძლება საკუთარი ავტოპორტრეტი დაინახო, შეიძლება შენი ახლობლები დაინახო მასში. რეალურად ადამიანი თავად ამყარებს კომუნიკაციას ამ სახეებთან. და ამიტომაც ეს არის სახე და არა პორტრეტი. პორტრეტი უკვე კონკრეტიკა არის. ეკაი და ეს ვისია ხა ჩემი თუ შენი? ჩვენი. ეს ერთ წამში რანაირად აკეთებ მაგას, რომ აი მართა შიგნიდან გამოვდივარ. აი როგორ სკულპტურა ესე აკეთებ რა არც ერთ წამ. აი პიკასო თუ დალი? პიკასო. რატო? კაცრებით მასშტაბურია და დიდია და დღეს რომ მე აქ ვდგავარ პიკასოს დამსახურებით. რას გულისხმობ? გულისხმობ იმას, რომ აი ეს აზროვნების ფართო არეალი. აი მაგალითად ჯოტომდე არ იყო ბევრი, ვინც გაიაზრებდა, რომ არსებობს სიკვდილი პერსპექტივა, ხო? და მან დაინახა, ანუ პერსპექტივა ხო ყოველთვის არსებობდა. ყოველთვის არსებობდა მიზიდულობის ძალა, სანამ მიზიდულობის ძალას აღმოაჩენდნენ, ხო? ანუ სამყაროში არსებობს ბევრი რა, რაც ჩვენს წინ არის და რასაც დანახვა ჭირდება. ვხედავთ, მაგრამ ჯერ არ აღმოგვიჩენია. ასეთი არის მაგათაც მიზიდულობის ძალა, ასეთი არის მაგათაც სიკვდილის პერსპექტივა. ჯოტო იყო ერთ-ერთი პიონერი და პირველი, ვინც პერსპექტივა გააჩინა სიფრთხეზე. პიკასო, რომელიც იწყებს დესტრუქციას, მერიმის კონსტრუქციას, გვიჩვენებს ოთხ განზომილებაში, სამ განზომილებაში ადამიანს დანაწევრებულად, იწყება კუბისტური აზროვნება, ნუ იქ ცალკე ბრაკი არის, მაგრამ ანუ პიკასოს შეეძლო, რომ ყოფილიყო ისეთივე გენიალური, როგორიც ველასკესი, ისეთივე ღრმა, როგორიც გოია და ასე შემდეგ და ანუ პიკასოში თითქოს მოიყარა თემა ესპანეთმა თავი. წეგან ვსაუბრობდი, თუ მთელი ქართული კულტურა თავს იყრის, რაც კი მეოცე საუკუნემდე იყო, ეს ხუროთმოძღვრების ძეგლები, ეს ბიზანტიური გავლენით შექმნილი თუნდაც ხატწერა და ასე შემდეგ, თითქოს თავს იყრის ფიროსმანში, ხო? ვან გოგში იყრის თავს მთელი თითქოს ჰოლანდიური ფერწერა. ამ შემთხვევაში შეიძლება ვთქვათ, რომ პიკასოში იყრის მთელი ესპანეთი თავს და არა დალიში. დალიც კი პიკასოში იყრის თავს. შესაბამისად პიკასო ჩემთვის არის ალბათ არა მარტო დიდი ხელოვანი, მეოცე საუკუნის უდიდესი ფიგურა. რომელ ბიბლიურ სცენას დაესწრებოდი სიამოვნებით? საიდუმლოსეროდა. საიდუმლოსერობა დახატულია, რომელ სხვა ბიბლიურ სცენას დახატავდი? თუ იქნებ გაქვს ამბიცია, რომ საიდუმლოსერობა დახატო ახლიდან? არა, მაგრამ გეგმაში მაქვს ჯვარცმა დავხატო ჩემი ვერსია სრულად განსხვავებული და გინდა ერთი ძალიან მნიშვნელოვანი არის, რასაც ვაპირებ ახლა ახალი ტილო შეეხება ზუსტად მამას. ძალიან ცნობილი ბიბლიური სცენა, ოღონდ რადიკალურად განსხვავებულად უნდა ამოვატრიალო ეს მოცემულობა. არ გეტყვი. უნდა გამოვიცნო? მაინც არ გეტყვი. ვის გადააღებინებდი შენზე ფილმს? ან სხვანაირად კითხავ. რეჟისორს ვიტყვი. ვინ გადაიღებს შენზე ფილმს? სამს ვიტყვი. ტარკოვსკი, კუბრიკი, ხო, ტრიერი. აჰა, ეს დიდი სამეული დაასახელე. რამდენი ფული უნდა მოგცენ იმისთვის, რომ ფუნჯი დააგდო და აღარ მოკიდო ხელი არაზღვას? შეუძლებელი. არ არსებობს ეგეთი თემა? თვითმკვლელობა არის.
წინა ცხოვრებაში ვინ იყავი? წინა ცხოვრებაში მოცარტი. და მომდენო ცხოვრებაში ვინ იქნები? არ ვიცი. ხელოვნური ინტელექტი. რომელიც რა ზახატავს? უკვე აღარ დახატავს. სამომავლო გეგმებზეც მითხარი და ეგ იქნება. სამომავლო გეგმები ვაპირებ, რომ უკვე საქართველოში ნაკლებად მექნება პროექტები, უფრო მეტად ამერიკა, ევროპა, აზია, სადაც სხვათა შორის ამ გამოფენით ifluxi, რომელიც არის მსოფლიოში ერთ-ერთი წამყვანი პლატფორმა, სადაც მთელი მსოფლიოს მთავარი ინსტიტუციები, როგორიცაა ლუვრი, გუგენჰაიმი, პომპიდუ და ასე შემდეგ, ერთიანდება საქართველოს ეროვნული მუზეუმი, აქამდე არ მომხვდარა და ამ გამოფენით მოხვდა მსოფლიო ინსტიტუციების სექციაში, რა ძალიან მიხარია. ასევე ბრუკლინის მუზეუმშიც, როცა ჩემი ნამუშევრები გამოიფინა, იყო მოსაზრება, რომ დაეწერათ New York based artist და არ მიეთითებინათ ნაციონალობა და მე ძალიან მთხოვე, რომ გაჩენილიყო საქართველოს გრაფა იმ მსოფლიოს ქვეყნებს შორის და დღეს არის ჯორჯია და მინდა, რომ როგორც მოქალაქემ, როგორც ქართველმა ხელოვანმა ძალიან ბევრი ვიმოგზაურო, ძალიან ბევრი პროექტი განვახორციო მსოფლიოს სხვადასხვა მუზეუმსა და გალერეაში და საქართველო, ასე ვთქვათ, მსოფლიო კულტურულ რუკაზე მოვნიშნო ჩემი ხელოვნებით. ლევან, ეს იქნება ის შემთხვევა, როცა მე მომიწევს, რომ, არ ვიცი, ერთხელ ორჯერ ან შეიძლება მეჯერ ვუყურო ჩვენს ინტერვიუს, იმიტომ რომ რაღაცები დამჭა საფიქრალი და გულწრფელად გულ შემადგენო. შენერ ინტერვიუერი აქამდე არ ყო. დიდი მადლობა და წარმატებები შენ. და შენს ფერწერას, ცხადია. შენსაც. კარგი ხარ. ვაჰ.